მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. Taros arhis stumrebo, taros arhis gamomtserebo. Ჩვენ ვიმყოფებით taros arxze, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება taro წინა საახალწლოდ. Და მე მაინტერესებს თქვენთვის როგორი დღეები იქნება 31 დეკემბერი, 1 იანვარი, ხო? Am წლის ბოლო დღე და მომავალი წლის პირველი დღე, აი ეს ორი დღე, როგორი იქნება თქვენს ცხოვრებაში, როგორი განწყობით იქნებით, როგორი ენერგეტიკა იქნება, როგორი ბედნიერება იქნება, როგორი პოზიტივი იქნება, რა დაიწყება ამ ორ დღეში, რა მინიშნებები იქნება თქვენთვის, ხო? Აბა ვნახოთ, რამდენად ბედნიერი იქნება ეს ორი დღე. Am წლის ბოლო დღე და მომავალი წლის პირველი დღე, 31 დეკემბერი და 1 იანვარი. Თქვენთვის გაიშლება ეს ბრწყინვალე ტარო, ულამაზესი, როგორც საზეიმო, ოქროსფერებში, არაჩვეულებრივი ლამაზი, ამოვარდა ეს რაღაცა არკანი. Კი ბატონო, ეს არის რვიანის მონეტები. Rvianis monetebi, roca adamnas moetkhoveba meti aktivoba, rom miaghtsios tsarmatebas. Es bunebrivia, tsidan puli artsviva, kholot chveni aktivobis mere tu miwaghtsevt ragatsa tsarmatebas. Vnakhot, rogor khedavs taro tkvens 31 dekembers da 1 ianvars. Ai es ori dghe tslis bolo dghe da momovali tslis pirveli dghe. Pozitivi. Davicot pozitivi dan. Pozitivi akaris is rom qvelaperi zveli da uarqopiti rats am tselshi iqo midis tsarsulshi. Es uke zalyan kargia. Pozitivi. Visats daojakheba unda, daojakhebas apirebs, dazghebulia urtiertoba. Da ოჯახების პერსპექტივა. Პოზიტივი. Ბედნიერი ინფორმაცია. Შეგიძლიათ დასკრინოთ, შეინახოთ. Ეხლანდელი ურთიერთობა, ცოტა დისტანციურად ჩანს, მაგრამ ფარველი ანგელოზის ქვეშ იმყოფებით. Ყველაფერი კარგად იქნება. Რაც გიშლით ხელს, ის ყველაფერი გაბათილდება, განეიტრალდება და დაოჯახებით დაგვირგვინდება. Თქვენი წინა საახალწლო განწყობა, ნახოთ აბა ეს იყოს აქ. Ან და ავიღოთ და ისე დავსვათ შეკითხვა. Თქვენი წინა საახალწლო განწყობა, რასაც ელოდებით, აბა ნახოთ, რასაც ელოდებით და აი თქვენი მოლოდინის გამართლება მაინტერესებს. Თქვენი მოლოდინის გამართლება. Თქვენი მოლოდინის გამართლება, რასაც ელოდებით. Წელს რასაც ელოდებოდით და ნახოთ მომავალ წელს როგორ მოხდება აი ამისი ასრულება, ნახოთ თქვენი მოლოდინის გამართლება. Თქვენი მოლოდინის გამართლება. Იყო ასეთი სიტუაცია, რომ ამ წელიწადში ქონდათ ცოტა დაძაბული, ცოტა ტოქსიური ურთიერთობა, მე როგორ არ მიყვარს ეს სიტყვა რა ვქნა. Ტოქსიური ურთიერთობა რა, ტოქსიური შეიძლება ვთქვათ რაღაც ავადმყოფობაზე, ნუ რაღაცა საკვებზე შეიძლება ვთქვათ, ხო, რაღაცა. Და ურთიერთობაზე ვერ ვამბობ. Მოდით ვნახოთ გაუგებრობა, ხო? Იყო რაღაცა გაუგებრობა თქვენ შეყვარებულთან, შეიძლება მეუღლესთან, იმიტომ რომ აქ ჩანს მამაკაცი, მაგრამ ეს იყო წარსულში იყო. Აბა ვნახოთ ახლა თქვენი მოლოდინი უკეთესის მოლოდინში. კი ბატონო, ტუზის მონეტები ამოვიდა, გზა ამოვიდა, მშვენიერი კარგი, გამარჯვება ამოვიდა, ემოციური გამარჯვება. Გამარჯვება ძველ პარტნიორზე. Ძველ პარტნიორზე გამარჯვება, იცით? Აი რაღაცნაირად ახლა მე კი არ მოგიწოდებთ რომ აი ხო შურისძიება იძიოთ და რაღაცა,
მაგრამ რაც მოხდა, ხო, აი იქიდან თქვენ გამოდიხართ გამარჯვებული. Da, imediat rom mi-aștept să tăcuni partenerii răgătăs. Mă dăt mengoni gai interesat, xav, n-a xot tăcuni partenerii. Ise măgle ce vei xot. Tăcuni partenerii răz ipic, răz picrops, ai echla, răz picrops. Mătrenili. Rom dac arga răgăt zâli an zirpasi man. Man dac arga zirpasi șansit. Tăcuni sahit. Tăcuni sahit. Așelu dam suidit. Verarik arg mdgomareobashi, ganztepshia, ganztepshia, dekhla danarcheni tkvenitsit, shegidzlia chemoirigot, tu gighirt, ratkma unda, magram vnakhot aba, tu gakt perspektiva, tkven uketesi, uketesi perspektiva, momaval tsels, siqvarulis sferoshi, uketesi varianti, siqvarulis sferoshi vnakhot. Ეხლა რომ გითხრათ რომ თქვენ გულგრილი ხართ და თქვენ არ გეწყინათ აი ეს სიტუაცია რაც მოხდა ამ პიროვნებასთან არ ვიქნები მართალი იმიტომ რომ თქვენი გრძნობებიც იყო თქვენი გრძნობებიც ჩანს კი ბატონო ეხლა ნახეთ აქ ორი არჩევანის წინაშე დგებით თქვენ კვერთხების ორიანი ჩანს ორი არჩევანის წინაშე დგებით არ იცით რომელი გადაწყვიტოთ წარსულში გადადგათ ნაბიჯი თუ წინ და წარსულზე უარი თქვათ Anu ak saubari gvaqt chven pirat urtiertobaze. Daubrundet am dzvels tu tsin iqurot. Saintereso-a, kho? Ai nakhit, magram ak erti shenishna kera da ragatsa unda gitkhrat rom tsarsuli a es urtiertoba, kho? Archans mqari. Archans mqari. Es aris chota isev rom dabrundet tken am urtiertobaze, es ikneba ragatsa tsreze siaruli. Წრეზე და აბა გაიხსენეთ თქვენ რა მოგიტანათ ამ ურთიერთობამ რა წინ სულა იყო იყო თუ არა სტაგნაცია გაწყობთ თუ არა თქვენ სტაგნაცია ისევ გაწყობთ ისევ სტაგნაცია თუ არ გაწყობთ მაშინ წინ წადით ხო წინ წადით და უკან უღარ დაიხევთ აღარ გინდათ ეს სევდა მაშინ დრო ყველაფრის მკურნალია გაგივლით ეს ყველაფერი უკეთესი ვარიანტი მომავალი წლის უკეთესი ვარიანტი პირად ურთიერთობაში ნახოთ შევხედოთ. ჩანს აქ ვიღაც პიროვნება, ვინც გიყურებთ, ვინც გითვალთვალებთ, მაგრამ ჯერ ნაბიჯს არ დგას, იმიტომ რომ თქვენ თავისუფალი არ იყავით აქამდე. Და როცა განთავისუფლდებით, აი ამ ძველისგან, ხო? Მერე სავარაუდოდ გადმოაბიჯებს ეს პიროვნება. Ამ ეტაპზე გითვალთვალებთ, გიყურებთ, ძალიან მოსწონხართ. Ნახოთ ამ პიროვნების გრძნობა. Am პიროვნების ვინც გიყურებთ და გითვალთვალებთ. Მისი გრძნობა, თქვენ იცნობთ უკვე ამ პიროვნებას. Ქონიათ საუბარი, მას ძალიან მოსწონხართ. Შეიძლება თქვენც მოგწონთ. Მოგწონთ, მაგრამ ორ შემთხვევაში ამასთან რო ურთიერთობა გაქვთ, ისეთი ურთიერთობა ამასთან ჯერ არ გაქვთ, რა თქმა უნდა, ხო გესმით? Ეხლა თქვენზეა დამოკიდებული, რამდენად განვითარდება ეს ახალი ურთიერთობა. Ვნახოთ, რას მოგიტანთ ეს ახალი ურთიერთობა, ძალიან ისე მოკლედ შევეხოთ და გადავიდეთ სხვა თემაზე. Რას მოგიტანთ ახალი ურთიერთობა? Ინტუიციურად, თქვენს თავს რომ შეეკითხოთ, უკვე გეცოდინებათ, რა მოდის ამ ურთიერთობიდან. Აბა ვნახოთ, რა მოდის ამ ურთიერთობიდან. Ამ ურთიერთობიდან მოდის და ჩანს ესეთი პიროვნება, რომელსაც მართლა აქვს ინტერესი თქვენს მიმართ, მართლა აქვს გრძნობა თქვენს მიმართ. Მაგრამ რა უნდა გითხრათ, იცით? Ეს არის დასაწყისი გრძნობის. ხა რამდენად განვითარდება ეს გრძნობა, რამდენად ექნება განვითარება, ეს უკვე თქვენ ორზეა დამოკიდებული, რამდენად მისცემთ შანს აი ამ გრძნობებს განვითარებისას. Მოკლედ, ასეთი სიტუაცია, ეხლა კიდევ ჩავეკითხოთ ჩვენ 31 დეკემბერზე. Visat a interesat congresul pironeba, gadmut cam stuara nabit, mogilosat tuara, aram nabit. Congresul pironebisgan, ozatet pe degembers, molotsva, guinda molotsva, ahalit lis, abam nahot rogorhedas darom, rogorhedas darom, a molotsva, congresul pironebisgan, misi nabicebi, rogorhedas ozatet pe degembers. Ვნახოთ, მოლოცვა მისგან. Ოხ, თავის თავს როგორ ებრძვის და როგორ უნდა რომ მოგილოცოთ, მაგრამ როგორ
იცით რას ფიქრობს? მოდით, მოდი იმან მომილოცოს. ჯერ დავაკვირდები, თუ იმან არ მომილოცა, მერე მე მივულოცავ. აი ამ ფიქრებშია. თავის თავს ებრძვის. როგორ ეწინააღმდეგება ნახეთ თავის თავს. Тори самден ханс უკვე მოგილოცავდათ და ამდენ ხანს უკვე ექნებოდა თქვენთან ნაბიჯი გადმოდგმული. Და ნახოთ აბა თქვენ და ის 31 დეკემბერს ღამით. Ох, ეს მესამე პიროვნება. Ох, ეს მესამე პიროვნება, რაც უდათ არის ჩართული, რაც უდათ მის ზურგს უკან. Რომ არა ეს მესამე პიროვნება ქალბატონის სახით, ეს თქვენს გვერდით იქნებოდა. ღვთისმადლი, ღვთისმადლი ჩანს და ღვთის შეწევნა ძალიან დიდი 31 დეკემბერს და ახალ წელზე. Შეხვედრა და მაინც მოხდება შეხვედრა. ნახეთ. Და მაინც მოხდება შეხვედრა ჩემო კარგებო. ღვთისმადლი. თქვენი სურვილია ეტყობა, ხო? Ძალიან დიდი სურვილია რომ თქვენ შეხვდეთ ამ პიროვნებას. Აი ნახეთ როგორი სიკეთე მოდის, როგორი სიხარული მოდის. აი ესეთი სასიხარულო ინფორმაცია, რაც ეხება პირად ურთიერთობას. მისი ნაბიჯები, თქვენი შეხვედრა ძალიან ძალიან კარგი შეხვედრა. Da, მე მაინტერესებს ახლა მოდით გადავიდეთ მარტო პირადი საკითხები ხომ არ არის. გადავიდეთ ახლა 31 დეკემბერს 1 იანვარს 1 იანვარი არის პირველი დღე, ხო? წლის პირველი დღე. პირველი 2, ну 2-ში უკვე ბედობა. მოდით ნახოთ, აბა მაინც პირველზე ვსაუბროთ. თუ 2-საც შევეხო, კარგით, 2-ში. 2-ში ვნახოთ, აბა როგორი დღე იქნება და რა შეიძლება დაგებედოთ, აბა ვნახოთ 2 იანვარს. 2 იანვარს რა შეიძლება დაგებედოთ, აბა ვნახოთ, ნახოთ, განვეწყოთ პოზიტივით. განვეწყოთ პოზიტივით, მხოლოდ კარგზე იფიქრეთ. მოაპყარეთ ყურადღება აქეთ, კონცენტრირება და თქვენი სურვილები, ვინც რას ნატრობს. მომავალ ახალ წელს. რა შეიძლება მეტი პოზიტივი. 2 იანვარს როგორ ხედავს? 2 იანვარს როგორ ხედავს ნახოთ. 2 იანვარს როგორ ხედავს? ისე ვის ბიჭია მოვიდა. შეხვედრა. შეხვედრა ჩანს ძალიან კარგი, ძალიან ძალიან ბედნიერი. აი დაიმახსოვრეთ ჩემი სიტყვა, მომავალი წელი იქნება თქვენი დაოჯახების წელი. თქვენი დაოჯახების წელი ღმერთი გეხმარებათ, სამყარო გეხმარებათ. Da, ნახოთ აბა კიდევ მესამე არკანი. Მაგრამ ამ ეტაპზე როგორი სიჩუმეა, ტუზის კვერთხები ამოვიდა. ტუზის კვერთხები თქვენ ამ არამარტო პირად ურთიერთობაში, არამედ ფინანსურადაც, კარიერულადაც გიმართლებთ მომავალ წელს. ნახეთ. აი, ვისაც შვილი სკოლა უნდა, ქალბატონებისთვის ვამბობ. ვისაც შვილი სკოლა უნდა, დაფეხმძიმდება და დედა გახდება. აა კიდე რა შეიძლება ნახეთ ერთი წამით და ტუზის აი ეს კი იცით უკვე თქვენს უკვე ამდენი ხანი ვსაუბრობთ ჩვენ უკვე მეორე წელია რაც შეხვედრები გვაქვს და უკვე გეცოდინებათ ტუზის კვერთხები რასაც ნიშნავს ტუზის კვერთხები არის ერთი სხვა ჯანმრთელობა მხნეობა რწმენა მიზანდასახულობა სურვილის ასრულება უმაღლეს დონეზე და ამის პარალელურად კიდევ სხვადასხვა გზებიც ჩანს აქ სხვადასხვა გზები უკან ტაძარი ღვთისშეწევნა ჩანს სამყაროს შეწევნა ჩანს სამყაროს მხარდაჭერა ჩანს მომავალი წელი იქნება ძალიან კარგი თქვენთვის ღმერთმა ინებოს რომ მართლაც ყველასთვის იყოს კარგი გაბწყინდეს საქართველო მშვიდობიანი ცხოვრება გქონდეს სიამდგებლობა გქონდეს ურთიერთობა ძალიან ისეთი კარგი დამთმობი შურისძიების გარეშე აგრესიის გარეშე ხო ა მომთმენები ვიყოთ, მიმტევებლები ვიყოთ. აი ეს, როცა მიტევება შეუძლია ადამიანს, მისი გული სავსეა სიყვარულით. და ამიტომ ავიფსოთ მოდი გულების სიყვარულით და შეგვეძლოს მიტევება. მტერიც კი უნდა დავიმეგობროთ, ხახნო. მტერიც მოვარჯულოთ ამ სიყვარულით, დავიმეგობროთ თვითონ ჩვენთვისაც კარგია სამყაროს წინაშე და მტერსაც განვკურნავთ ჩვენ ამ უსიყვარულობისგან. დავათბოთ მისი გული, ხო? დავათბოთ.
ეს ძალიან ისეთი საკითხია. Სხვათა შორის ღირს ამაზე დაფიქრება. Ხო, მოკლედ, აი ესეთი პროგრამა მოვიდა. Დაოჯახება, ვისაც დაოჯახება უნდა, შერიგება, ვისაც შერიგება უნდა, დაფეხმძიმება, ვისაც შვილი სურს და უზარმაზარი დიდი სურვილის ასრულება ამასთან ყველაფერთან ერთად მომავალი წელი იქნება სურვილის ასრულების, მშვიდობის და რა ვიცი, გამარჯვების წელი. Და დაოჯახების წელი, დაწყვილების და დაოჯახების და სიყვარულის წელი. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება. Ვიდეოს ქვემოთ და დააწყაპეთ და ლაიქეთ. ყოველი თქვენი ლაიქი ძალიან მნიშვნელოვანია პირველ რიგში თქვენთვის, როცა ასეთი კარგი ინფორმაცია მოდის. Შეინახეთ ეს ინფორმაცია მობილურში სადღაც, ისე რომ თქვენც არ ნახოთ. Აი ეს შეინახეთ და ისე რომ თქვენც არ ნახოთ, თქვენც არ მოკრათ თვალი და ეს იმუშავებს თქვენთან მიმართებაში. Განმშვალეთ პოზიტიურად, იფიქრეთ მხოლოდ კარგზე. Ცუდი ფიქრები მოიშორეთ თავიდან, უიმედობა მოიშორეთ თავიდან. ყველაფერი კარგად იქნება. Სამყარო არის ჩვენს გვერდით. Ნუ გეშინიათ, ნუ რაფრის. Გამოდით ამ სევდისგან და ეს სევდა გარდაქმენით, სიხარულით, რწმენით, იმედით და სიყვარულით. Დიდი მადლობა რომ იყურეთ, დიდი მადლობა რომ ისმინეთ. Თქვენთვის გაიშალა ტარო და განვიხილეთ ასე ვთქვათ 31 დეკემბერი და 1 იანვარი. Წლის ბოლო დღე და მომავალი წლის პირველი დღე და აგრეთვე ცოტა შევეხეთ ბედობის დღესაც. Რა შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577 343. ვიმეორებ 599577 343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. თქვენ გეცოდინებათ, როდის, როგორ, რანაირად მოიქცეთ, გაუშვათ თუ შემოუშვათ თქვენ ცხოვრებაში, გახვიდეთ თუ დარჩეთ ამ სიტუაციაში და მოკლედ, აი რა შეკითხვას გაგიჩნდებათ, ყველაფერზე მიიღებთ პასუხს ტაროსაგან. Ასე გვეხმარება ჩვენ ტარო. Და შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577 343. არ მახსოვს თუ გითხარით. Ვიმეორებ 599577 343. გისურვებთ ბედნიერებას, ჯანმრთელობას. ახალწლამდე კიდევ შეუხვდებით. შეუხვდებით კიდევ რამდენჯერმე. გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, კარგად ყოფნას და ღვთისმფარველობას. მომავალ შეხვედრამდე.